ევროპის თასის გამოჩენას კიევის ცენტრში ინციდენტი მოჰყვა. კრეშატიკზე საჩვენებლად გამოტანილი თასის ხელში ჩაგდება ორგანიზაცია ფემინის წევრმა სცადა, რომელიც თასს მიუახლოვდა და გაშიშვლდა. ინციდენტი თაცვის თანამშრომლებმა აღკვეთეს. პროტესტის ამ ფორმით ქალთა უფლებების თაცვის ორგანიზაცია უკრაინაში ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის ჩატარებას ეწინააღმდეგება. ორგანიზაცია ევრო-2012 ისინი ევრო-საროსკიპოს უწოდებენ და აცხადებენ, რომ ევროპის ჩემპიონატის ჩატარებით უკრაინაში მხოლოდ სექს-ინდუსტრია განვითარდება. აქ მოსვლით ჩვენ ფეხბურთის ფანებს საშუალებას არ მივცემთ, რომ უკრაინა საროსკიპოდ გადააქციონ. ეს თასი არის საროსკიპოს სიმბოლო. უკრაინა ვერც ევროკავშირში გაწევრიანდება და ვერც განვითარდება. ერთადერთი, რაცა გაყვავდება, ეს სექს-ინდუსტრია არის.